მოგესალმებით, ეს BMG სამიდის პროგნოზია, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტოს მონაცემებზე დაყრდნობით მე, ანა ელიკაშვილი წარმოგიდგენთ. 30 მაისს სრულიად საქართველოში დროგამუშავებით ღრუბლიანობა მოემატებს ღამით ზოგიერთ დღისით უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმას უნდა ველოდოთ. დასავლეთ საქართველოს ბარსა და მთიან რაიონებში +24 გრადუსია მოსალოდნელი. აღმოსავლეთ საქართველოში +27 გრადუსი ფიქსირდება, მთიან რაიონებში +23. რუსთავში +26, მარნეულში +21, თელავში +24, სიღნაღში +30 გრადუსი, ომალოში +22, ლაგოდეხში +20, ცხინვალში +21, გორში +23 გრადუსი ფიქსირდება. სტეფანწმინდაში +14, ბაკურიანში +12, გუდაურში +10 გრადუსია მოსალოდნელი, ბორჯომში +20, ახალციხეში +19 გრადუსს უნდა ველოდოთ. გადავინაცვლოთ დასავლეთ საქართველოს ქალაქებში. ქუთაისში, ბათუმსა და ფოთში +18, სოხუმში +19, ზუგდიდსა და ქობულეთში ასევე +18, ანაკლიაში კი +19 გრადუსია ნავარაუდევი. ოზურგეთში +16 გრადუსი ფიქსირდება. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში ჰაერი +25 გრადუსამდე გათბება. ასეთი გახლდათ ამიდის პროგნოზი საქართველოში 30 მაისისთვის. დარჩით BMG-ზე და თვალყური ადევნეთ ყველაზე საქმიან ამინდის პროგნოზს, რომელსაც მთის წყალთან ერთად წარმოგიდგენთ.